საღამო მშვიდობის ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერშია ток-შოუ დიალოგი. Მე ჟურნალისტი ნატო მეგუთნიშვილი ვარ. Ჩვენ გავნაგრძობთ წინა საარჩევნო რეჟიმში მუშაობას და თქვენთვის კახეთის კერძო თელავი ახმეტა ყვარელი ლაგოდეხის საარჩევნო ოლქის პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების გაცნობას. მარშალის გეგმა რა სითვალისწინებს პოლიტიკური პარტიის ლელო საქართველოსთვის საარჩევნო პროგრამა და რა წვლილს შეიტანს ეს პროექტი საქართველოს ეკონომიკის რეკონსტრუქციაში. გადაიქცევა თუ არა ჩვენი ქვეყანა ფინანსურ და კულტურულ ცენტრად. Რა ადგილი აქვს ამ გეგმაში კახეთს და რამდენად გაუმჯობესდება კახელი ფერმერების თუ მარტოხელა მოხუცების მდგომარეობა, რომლებიც ზრუნვის გარეშე დარჩნენ. ექნებათ თუ არა სამსახური ახალგაზრდებს და არა მარტო მათ. Რა სპირდება ლელო საქართველოსთვის ამ მრჩევას და რა წვლილს შეიტანს ამ პროცესში საქართველოს პარლამენტის თელავი ახმეტა ყვარელი ლაგოდეხის საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ტალახაძე, რომელიც დიალოგის პირველი ნაწილის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სანამ უშუალოდ საარჩევნო თემატიკაზე დავიწყებ საუბარს, მე ვიცი რომ თქვენ პოლიტიკაში ხართ ახალბე და ანუ ეს არის თქვენი პირველი ნაბიჯები პოლიტიკაში. მაინტერესებს თქვენი კავშირი როგორ მოხდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ გაერთიანება ლელოსთან და მანამდე რა გზა გაიარეთ. საინტერესო იქნება ტელემაყურებლისთვის. მოგესალმებით, ნატო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. მე 28 წლის გამოცდილი მაქვს კერძო ბიზნესში მუშაობის. აქედან 23 წელი ეს იყო ჩემი საკუთარი კომპანია, რომელიც დავაფუძნე 1997 წელს თელიანიველი და შემდეგ კიდევ სხვა 4 წარმატებულ ღვინის კომპანიაში ხელმძღვანელობდი ამ ღვინის კომპანიას. მქონდა შეხება 2000-ზე მეტ მუშასთან და მევენახესთან ამ კომპანიებში. 2004 წელს თელიანიველი იყო პირველი ქართული კერძო კომპანია, სადაც ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა გააკეთა პირდაპირი უცხოური ინვესტიცია და დანარჩენ სხვა კომპანიებშიც ბევრი წარმატებული პროექტი მაქვს განხორციელებული, ისეთი როგორიც იყო ქართული ღვინის ახალ საექსპორტო ბაზრებზე გაყვანა ახალი მაღალი ხარისხით და მაღალ ფასად. ანუ რთულთან დაკავშირებულ პროცესებზე ალბათ საინტერესოდ ვისაუბრებთ, ცოტა უნდა მოგვიანებით. საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს მევენახეებთან, გლეხთან ურთიერთობის და ვიცი რომ კახეთის რეგიონში და კონკრეტულად ამ ოლქში, რომელსაც მე ჩემთვის პატივია რომ წარმოვადგენდე და ვიბრძოდე პარლამენტის დეპუტატობის კანდიდატი ვარ ახმეტის, ყვარლის, ლაგოდეხის და თელავის ოლქში. ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი ეს პრობლემები, რაც თითოეულ ამ ოჯახს აწუხებს. ვიცი, არა მარტო ყურძნის ჩაბარებასთან დაკავშირებული პრობლემები, რომ ის ფასი, რასაც დღეს ხელისუფლების მიერ დამატებული სუბსიდიანად ერთად გლეხი იღებს, ეს არის თითქმის იმდენივე, რაც თვითღირებულება, რაც დაუჯდა მთელი წლის განმავლობაში ამ ვენახის მოვლა და მის ქარხნამდე მიტანა, ამიტომ ტრანსპორტირებაც ხარჯია და ასე შემდეგ. კარგი, რადგან თვალზე გავნაგრძეთ საუბარი, მინდა ეს თემა ამოვწუროთ, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი განხილვადი თემაა. თქვენ რამდენად ეთანხმებით ხელისუფლებას იმ განცხადებებში, როდესაც ისინი აცხადებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ რთველი არის ძალიან წარმატებული პროცესი და რომ ღირსეულად ართმევს თავს ხელისუფლება ორძნის ჩაბარების პროცესს, რთველს. თქვენ რა კორექტივებს შეიტანდით? თუ პირიქით ხდება გლეხის დაჩაგვრა ამ პროცესში? თქვენ როგორც მით უმეტეს ამ დარგთან დაკავშირებული სპეციალისტი, რა არ კეთდება ისე როგორც უნდა გაკეთდეს? თუ პირიქით ყველაფერი კარგად არის და თქვენ რომ ხელგეწიფებოდეს, რა შეცვლიდით? მოგახსენებთ. ანუ იმისთვის რომ საბოლოოდ გლეხმა მიიღოს მაღალი და ღირსეული ფასი მის მიერ მოწეულ მოსავალში, ეს არა მარტო ყურძენს ეხება, ნებისმიერ სახის მოსავალში. ამისთვის საჭიროა შეიქმნას სრული ჯანსაღი ჯაჭვი, დაწყებული საექსპორტო, ანუ ბაზრებიდან უნდა იყოს ეს დარეგულირებული. ეს იქნება საექსპორტო ბაზარზე, როდესაც იქნება სწორი ორიენტაცია, არა მარტო იმ ერთ, რა თქმა უნდა, დიდ ბაზარზე, რომელიც არის რუსეთი, მაგრამ ის ზემოქმედებს ჩვენზე, მწარმოებლებზე, რომ დაბალ ფასად მოხდეს მიწოდება. არამედ მოხდება დივერსიფიკაცია, გავალთ ახალ ბაზრებზე, ისეთ ბაზრებზე, სადაც ხარისხიან ქართულ ღვინოს დააფასებენ და
უფრო მაღალ ფასს მივიღებთ, რომელიც საბოლოო ჯამში გლეხამდე მივა, ყურძენში გადახდი უფრო მაღალ ფასზე. რაც შეეხება სუბსიდიას. ამ ბაზრებს შორის რუსეთის ბაზარი თუ მოიაზრება, თუ ფიქრობთ, რომ... არა, რა თქმა უნდა, რუსეთის ბაზარი ეხა დომინანტი ბაზარია. ჩვენ ისე 2006 წლის ემბარგოს შემდეგ, როდესაც 2013-ში გაიხსნა ხელახლა რუსეთის ბაზარი, და ემბარგოს პერიოდში საქართველო მოახერხა ხარისხის გაუმჯობესებას და ახალ ბაზრებზე გასვლას, ისევ ვუბრუნდებით იმ ძველ მანკიერ წრეს, სადაც ისევ ჩამოვეკიდეთ და დამოკიდებული ხდებით ამ ძალიან სარისკო ბაზარზე. კი, მოცულობით, მასშტაბით დიდია რუსეთის ბაზარი. ანუ ევროპული ბაზრისათვისება არ ხდება, ამას ამბობთ? ხდება ძალიან, ძალიან სირე ნაბიჯები ხდება. პროდასალური კურსის მიუხედავად ხელისუფლების? პროდასალურ კურსთან ბაზარი... ესე პირდაპირ არაფერ შუაში არ არის. ჩვენ, რა თქმა უნდა, მივიღეთ ღრმა და ყოველი სავაჭრო ესე ხელშეკრულება, ყოველის მომცველი შემოქმედება, სადაც ეკონომიკის საკითხებიც არის გაწერილი და იქ საუბარია, რომ ბაზრები ჩვენთვის მაქსიმალურად უნდა მოხდეს ევროპული ბაზრისათვის გადასახადის გარეშე შეგვიძლია შევიტანოთ, მაგრამ მარტო საგადასახადო ტვირთი არ არის. ანუ მთავარი არის მარკეტინგი, ცნობადობა ამ ბაზრებზე. მხოლოდ ღვინის პროფესიონალები თუ იცნობენ ქართულ ღვინოს, მხოლოდ ღვინის პროფესიონალებმა იციან, რომ საქართველო არის 8000 უწყვეტი რთვლის მქონე ქვეყანა, საქართველო არის საკუთარი ენდემური 525 ჯიშის მქონე ქვეყანა და საქართველო არის UNESCO-ს მიერ დაცული ქვევრში ღვინის დაყენების ტექნოლოგიის მქონე ქვეყანა. ასე რომ აი ეს ის ასე ვთქვათ, გასაყიდი ინსტრუმენტებია, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია პოპულარიზაცია გაუკეთოთ საქართველოს და თუ კითხულობთ, სუბსიდია უნდა იყოს თუ არა, ეს სუბსიდია, როდესაც გლეხი იმასაც ვერ მიიღებდა, რომ არ ყოფილიყო სუბსიდია, რაც დახარჯა, ხო? ეს არის დროებითი ზომა, გასაგებია და მე ზოგადად როგორც სწორი ნაბიჯი გადაიდგა ხელისუფლების მხრიდან, როდესაც მოხდა სუბსიდირება. როდესაც საბაზრო ურთიერთობებში ერევა სახელმწიფო ესეთი ფორმით, ეს თავისთავად უკვე არ არის სწორი. მაგრამ ეს არის დროებითი ზომა, აუცილებელი ზომა და ეს არ უნდა გაგრძელდეს. თუ გაკეთება, მე რაც აქამდე ვთქვით, სტიმულირებს, სწორი რაღაცების სტიმულირება, ეს არის ექსპორტის სტიმულირება, ეს არის ახალი ბაზრების სტიმულირება და ეს არის მაღალი ხარისხიანი ღვინის წარმოების სტიმულირება, რომელიც მაღალფასად გაიყიდება და მაღალფას მიიღებს საბოლოოდ, მე ვენახე. ანუ დღეს ჩვენ ვიცით, რომ ეს შესაძლებელია სწორი მენეჯმენტის და დამოკიდებულების პირობებში. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარო, შესაძლებელია. მაგის ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს სოფლიოში, ჩვენი ზომის ქვეყნები, რომლებიც ჩვენი მასშტაბის და ახლობლებით ჩვენი მასშტაბის. ბატონ, ვერ კეთდება ამ ხელისუფლების პირობებში? მზაობა არ არის და უშუალოდ სურვილი არ არის? თუ რას ფიქრობთ თქვენ, რას უკავშირებთ იმას, რომ როგორც თქვენ ამბობთ, თქვენივე თქმით, თუ მდგომარეობაში არიან, მე ვენახებ. ხდება ისევ რუსეთისკენ, ანუ ბაზარზე, რომელსაც არ ჭირდება არანაირი მარკეტინგი, არ ჭირდება არანაირი ცნობადობის გაზრდა და ქართულ ღვინოს რუსეთში ყველა იცნობს, მაგრამ ქართულ ღვინოში იმ ფასს არავინ არ იხდის, რასაც ღვინის მცოდნე ბაზრებზე, მაგალითად იაპონია, ევროპა, ამერიკა, გადაიხდიდნენ მაღალ ხარისხიან ქართულ ღვინოში, რომ იყოს სათანადო ცნობადობა, ანუ რომ იყოს მასობრივი მომხმარებლისთვის და არა ესეთი მაღალ განათლებული ღვინის მცოდნე მომხმარებლისთვის მხოლოდ. მასობრივი მომხმარებლისთვისაც რომ გახდეს ქართული ღვინო. ანუ მეტი პოპულარიზაცია საჭირო, ელემენტარ არა მარტო ღვინის სფეროში, არამედ ზოგადად, ნებისმიერ, აი ინტერნეტში, ტელევიზიით, გაზეთში, ჟურნალში, ყველანაირ საზოგადოებრივ დონეზე გახდეს ცნობილი, რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც ღვინო იწარმოება მაღალი ხარისხის ღვინო, არის ღვინის აკვანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არ მინდა მარტო რთველით და ღვინის თემით. რა თქმა უნდა, სხვა და ბევრ თემაზე ვისაუბრებ, თუმცა მანამდე მე მინდა დავიწყოთ მთავარი გეგმით იმ პარტიის, რომელსაც თქვენ არ წარმოადგენთ. მე წარმოვადგენ. წარმოადგენთ, მაგრამ არ ხართ პარტიის წევრი, როგორც ვიცით. მე ვარ ბიზნესმენი, მეწარმე, რომელიც წარმოადგენს კანდიდატად მელო საქართველოს. შეუერთდი იმ გუნდს და ამ გუნდის წევრი ვარ. პარტიის წევრი ხართ?
პარტიის წევრი არ ვარ. პარტიის წევრი არ ვარ ხო? ეს რა თქმა უნდა სწორედ ლელო საქართველოსთვის ამ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ხართ, ეს უკვე დავაანონსე გადაცემის დასაწყისში. მინდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ეგ უკვე ამის შესახებ უკვე ვისაუბრე. ლელო საქართველოსთვის პოლიტიკური პარტია, რომელმაც დაანონსა მთავარი სამოქმედო გეგმა, სახელწოდებით მარშალის გეგმა. აი ამ გეგმის განხორციელებაში თქვენ, როგორც ერთ რიგით მოქალაქეს და იმ შემთხვევაში თუ გაიმარჯვეთ პარლამენტის წევრსაც, ერთ-ერთ მაჟორიტარს კახეთიდან, ვიცით რომ ორი მაჟორიტარი იქნება რეგიონიდან, რა წვლილი შეტანა შეგიძლიათ ამ პროექტის განხორციელებაში და რომ განვიხილოთ მარშალის გეგმა კახეთის რეგიონის ჭრილში, ანუ რამდენად იქნება მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისთვის, რა სარგებელი ექნება კახეთს ამ გეგმიდან, ამ პროექტიდან? პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ ლელო საქართველოსთვის წარმოადგინა ერთადერთი პროგრამა, რომელიც არამარტო ლოზუნგებისგან შედგება და არამარტო იმ ჩამონათვალისგან შედგება, თუ რას ვპირდებით, არამედ ეს არის დეტალებში გაწერილი გეგმა, თუ როგორ ვაპირებთ ამის მიღწევას, რასაც ვპირდებით და საიდან იქნება, ასე ვთქვათ, მობილიზებული ის ფინანსები, რომელიც დაჭირდება ამ დეტალური გეგმის განხორციელებას. რამოდენიმე საკითხი, რომელიც მე როგორც კახეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მინდა გავაჟღერო კონკრეტულად, ჩვენ გვინდა რომ კახეთი ზოგადად და თელავი კონკრეტულად გადაიქცეს მე-11-ე მსოფლიო ღვინის დედაქალაქი, სადაც თელავის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოვა იმ 50 მილიონი. ანუ რეალურად გესახებათ თელავში საერთაშორისო აეროპორტის გახსნა, ესეც ცოტა არის, ზოგიერთი ოპოზიციონერის მხრიდანაც იყო. ერთგვარი უმორის საგანიც კი, ანუ ეს შესაძლებელია. აბსოლუტური აუცილებლობა და თავისუფლად შესაძლებელია, თუ ესეთ მიზანს დავისახოთ, ეს არის ტექნიკური საკითხი და ამის გადაჭრა შესაძლებელი იქნება მაშინ, როცა საუბარია 50 მილიონ რეგისტრირებულ ღვინის ტურისტზე, რომლის თუნდაც 1% წელიწადში 1% რო შემოდიოდეს საქართველოში და კახეთში, ეს არის 500,000 ტურისტი, რომელიც საშუალოდ $600-700 ხარჯავს დღევანდელი სტატისტიკით და ეს არის 1 მილიარდი ლარი, რომელიც თითოეული ოჯახისთვის კახეთში იქნება დამატებითი 10,000 ლარი შემოსავალი. ეს რაც შეეხება ღვინის ტურიზმის და შემოსავალს. მე უკვე მოგახსენეთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აიწიოს ყურძენზე ფასი, ეს არის ჯაჭვი, რომელიც პირველ რიგში უნდა ასტიმულირებდეს ექსპორტს და მაღალ ხარისხიან მაღალ ფასს. რაც შეეხება სხვა პრობლემებს, რომლებიც კახეთის რეგიონს აქვს და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს არის წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში გადაუჭრელი პრობლემა, ეს არის სასმელი წყლის პრობლემა. თითქმის ყველა გადაცემაში ამის შესახებ საუბრობენ მაჟორიტარი კანდიდატები. ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სოფელში, ყველა რეგიონში, მთლიან კახეთში, ქვეყანაში, სადაც არის ძალიან დიდი წყლის რესურსები, მოუგვარებელია სასმელი წყლის და ასევე სარწყავი წყლის პრობლემა, რომელიც, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მარშალის გეგმი ძალიან დიდი და მოცულობითი დოკუმენტია და ყველაფერი დეტალურად არის გაწერილი, მაგრამ მე მინდა რამდენიმე საკითხს, რომელიც ასევე კახეთსაც ეხება, რა თქმა უნდა, შევეხო. ეს იქნება გარანტირებული პირველი სამუშაო ახალგაზრდებისთვის. ახალდამთავრებული ახალგაზრდა მიიღებს გარანტირებულ იპოვის გარანტირებულ სამსახურს, ეს იქნება საჯარო თუ კერძო სექტორში, და ჩვენ ვაპირებთ სტიმულირებას კერძო კომპანიების, რომ ისინი განთავისუფლდნენ პირველი 6 თვის განმავლობაში, როდესაც ისინი დაასაქმებენ სტაჟირებაზე, აიყვანენ, მაგრამ ეს სტაჟირება იქნება ანაზღაურებადი, მინიმუმ 750 ლარი, ხოლო დამსაქმებელი კომპანია განთავისუფლებული. ხოლო ახალგაზრდებისთვის სამუშაო ადგილები, ბატონო ირაკლი? მე სხვა რამე. ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა დასაქმების პრობლემა. მით უმეტეს, ისეთი რეალობა შეიქმნა, რომ თუ მოქალაქე 30 წელს გადასცილდება, წარმოუდგენელია მისთვის სამსახურის შოვნა ნორმალური პირობებით. ისედაც ძალიან რთულია ჩვენ ქვეყანაში კარგი პირობებით სამსახურის შოვნა. მით უმეტეს, რაღაცნაირად ისე ხდება, რომ ამ ადამიანების უკაცრავად ჟარგონი უნდა ვიხმაროთ, ჩამოწერა ხდება ნაადრევად და რაღაც პენსიონერის ასაკთან ასოცირება მოქალაქეების. ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ამ მიმართულებით წინა ხელისუფლების პირობებშიც ამაზე იყო საუბარი და ეს ხელისუფლება ყოველთვის აკრიტიკებდა ხოლმე, რომ აი ჩარეცხილები დაუშვათ, რომ გარკვეული ასაკის მერე აღარ სჭირდებათ და ისე გამოდის, რომ თითქოს ეხლაც
არის ეს პრობლემა? თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, უმუშევრობის პრობლემა ეს არის, ერთ-ერთი უმწვავესი პრობლემა. ჩვენ ლელოს მარშალის გეგმით ვაპირებთ 200,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნას 4 წლის განმავლობაში. 4 წლის თავზე იქნება 200,000 ახალი სამუშაო ადგილი. ეს თუ როგორ გაკეთდება, ესეც დეტალურად გვაქვს. Да, რამდენად რეალურია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგ საარჩევნო პროგრამებს ვისმენთ ხოლმე და შემდეგ რთულდება ხოლმე ამ გეგმის რეალურად შესრულება. ხან ზოგჯერ ავიწყდებათ კიდეც კანდიდატებს ის დაპირებები, რაც მისცეს მოსახლეობას, დიახ. შეიძლება, მე. გარანტიები აქვს ამ მომრჩევლს იმისი, რომ რაც გაჟღერდება იმ დაპირებების თუნდაც ნაწილი შესრულდება. ჩვენ მოვედით იმისთვის, რომ გავიმარჯოთ. Თუ ლელო გამარჯვებს და ეს არის რა თქმა უნდა 31 ოქტომბერს ამობრჩევლის გადასაწყვეტი, ჩვენ ვიძლევით გარანტიას, რომ ყველა ის დაპირება და არა მარტო კიდევ გავმეორდები, ეს არ არის დაპირება, ეს არის დეტალურად გაწერილი გეგმა, თუ როგორ რა მობილიზებული ფინანსების საშუალებით მოხდება ამ ყველა თითოული ამ გეგმის ნაწილის განხორციელება. მათ შორის 100 მილიონი ლარი წლიურად არის საჭირო იმისთვის, რაც ახლა მოგახსენეთ, რომ ყოველი ახალ კურს დამთავრებული არ გავიდეს, ასე ვთქვათ, შრომის ბაზარზე და სრულიად სხვა სპეციალობით ვიდრე მიიღო, ან სრულიად სხვა შესაძლო დაბალი ანაზღაურებით, ასე ვთქვათ, იპოვოს თავისი სამსახური, ან ვერ იპოვოს უმეტეს შემთხვევაში. ჩვენ ვიძლევით ამის სტიმულს იმ კერძო დამსაქმებლებისთვის, კომპანიებისთვის, ან კანონდებლობით რას გააკეთებს, რო კითხულობთ, ხო? ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ შევიტან საკანონმდებლო ინიციატივებს და შევსვლით კანონს, რომელიც დაავალდებულებს კომპანიებს, რომ მათი შტატის 5% დაასაქმონ ახალ კურს დამთავრებებით, გადაუხადონ მათ მინიმუმ 750 ლარი და განთავისუფლდებიან საშემოსავლო გადასახადები. ტვინების თქვენ პარტიაში აღინიშნა არაერთხელ ეს საკითხი თქვენი პარტიის წარმომადგენლების მხრიდანაც, რომ მნიშვნელოვანი პრობლემა ეს ტვინების და ინტელექტუალური ადამიანების გადინების პრობლემა ქვეყნიდან. რამდენად აქტუალურია ეს საკითხი და ამ მიმართულებითაც როგორც ვიცი აპირებთ მუშაობას? რა თქმა უნდა, აქტუალურია და მე მგონი ჩვენ ყველანი დავრწმუნდით განსაკუთრებით აი კოვიდის აქტიური ფაზის განმავლობაში, როდესაც ყოველ დღე სხვადასხვა არხებზე უყურებდით, უსმენდით რამდენი ადამიანები გვერდებოდა დონის პროფესიონალებს ამ შემთხვევაში, მედიცინის წარმომადგენლებს, დარგის წარმომადგენლებს სხვადასხვა ქვეყნიდან საკმაოდ მაღალი პოზიციების მქონე და როგორ ჭირდებიან ეს ადამიანები და ეს არის მხოლოდ ერთი დარგი, იმიტომ რომ ეს გამოჩნდა ნებისმიერ დარგში საქართველოს ყავს ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები, პროფესიონალები, რომლებიც გაფანტული არიან აი აქაური შეუძლებლობის გამო, იმის გამო, რომ ქვეყანა არის გაჩერებული, იმის გამო, რომ აქ ვერ ხდება რეალიზაცია საკუთარი შესაძლებლობების, საკუთარი პროფესიის და განათლების შესაფერებამისად და იძულებულია ის პროფესიონალი, რომელსაც იმ ქვეყანაში აფასებენ აბსოლუტურად სხვა დონეზე, წავიდეს და მათაც ყავთ ოჯახები და აქ დარჩენილი ნათესავების შესანახი და მიდიან სხვა ქვეყნებში. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა ამასთან დაკავშირებითაც, რომ შეიქმნას ფონდი, რომელიც მოიწევს ქართველ პროფესიონალებს, უკან დააბრუნებს ამ ადამიანებს, მათაც გაუჩენ სტიმულს, რომ ემსახურონ თავიანთ ქვეყანას და აქ აიღონ არანაკლები ანაზღაურება და არა მარტო ანაზღაურება, რა თქმა უნდა, დაფასებაც. დიახ. ბატონო ირაკლი, რამდენადაც მე ვიცი, თქვენ დაწყებული გაქვთ აქტიურ რეჟიმში, წინა საარჩევნო კამპანია, იყავით დებატებშიც ერთ-ერთ არხზე, ხვდებით მოსახლეობას და მე ვფიქრობ, რომ წინა საარჩევნო პროცესი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მაჟორიტარებისთვის კი არა და პარტიის წარმომადგენლებისთვის, ის იმათთვის, ვინც უნდა შექმნან და რომლებიც უნდა გაწევრიანდნენ და საკანონმდებლო ორგანოში და ქვეყნის მომავალი უნდა შექმნან რეალურად და ფორმირება უნდა მოახდინონ, რომ აი ამ პერიოდშიც მაინც აქტიურად შეხვდნენ მოსახლეობას და მოისმინონ მათგან ის პრობლემები, რაც მათ რეალურად აწუხებთ, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ, რომ კაბინეტებიდან და შორიდან სულ სხვაგვარად ჩანს ხოლმე და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან
ბევრი ისეთი ადამიანი შეხვდებოდათ იმ პრობლემებით, შესაძლოა რის შესახებაც არც ჰქონდათ წარმოდგენა. აი ეს მაინტერესებს კონკრეტულად რა პრობლემებზე გესაუბრებიან მოქალაქეები და შეგიძლიათ თუ არა ამ ადამიანების დახმარება რეალურად. პირველ რიგში ყოველდღიურად ხვდები დაახლოებით 150-დან 200 ადამიანამდე სხვადასხვა იცით რომ 4 ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოლქი 153,000 ამომრჩეველი ამ ოლქში. Ну, ბევრად განსხვავდება საკმაოდ ბევრი ოლქებისგან საქართველოში და ამ 4-ვე მუნიციპალიტეტში მიწევს სხვადასხვა სოფლებში და რაიონებში სიარული და ყოველდღიურად ხვდები ადამიანებს, მაგრამ ჩვენ ერთ რაღაცას გეტყვი. რა თქმა უნდა, ვისმენ პრობლემებს, რა თქმა უნდა, ჩვენ დეტალურად მოყვებით ჩვენი მარშალის გეგმის შესახებ და უხსნით თუ როგორ განხორციელდება. ახლა რაშია ამ გეგმაში ჩამოყალიბებული ძირითადი საკითხები იმ პრობლემებთან და საჭიროებებთან, რაც მოსახლეობას აწუხებს? პირველ რიგში, ჩვენ რას ვეუბნებით მოსახლეობას? ჩვენ არ ვართ დაკავებული პოპულიზმით, ჩვენ არ ვიძლევით ტყუილ დაპირებებს. ჩვენ ვეუბნებით, რომ პარლამენტში შესული დეპუტატი, რომელიც წარმოადგენს თქვენს ოლქს, იღვაწებს და იზრუნებს იმისთვის, რომ ქვედა დონისთვის, ადგილობრივი დონისთვის გაიხსნას უკვე ხელფეხი, რათა თქვენ აირჩიოთ საუკეთესო პროფესიონალი და მცოდნე და საუკეთესო მენეჯერი, რომელიც ადგილზე მართავს სიტუაციას და იდენტიფიცირებას მოახდენს იმ მთავარი პრობლემების, რაც აწუხებს კონკრეტულ სოფელს, კონკრეტულ რაიონს, კონკრეტულ ქალაქს თუ დაბას და ადგილზე დარჩება ასევე საკანონმდებლო დონეზე შეცვლილი კანონით ადგილზე დარჩება უმეტესი იმ გადახდილი გადასახადებისა, რომელიც მოხმარდება ადგილზე გადასაწყვეტ პრობლემებს. ამა და გარდა ამისა, რაც შეეხება თქვენ ახსენეთ, თქვენთვის ძალიან ნიშანდობლივი იყო, რომ თქვენ ახსენეთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მაინც შეხვდეთ და მაინც გაიგოთო. ჩვენ ვპირდებით ლელო საქართველოსთვის, ყველა რეგიონში, ყველა ოლქში, ყველა უბანში ვპირდებით ჩვენ ამომრჩევლებს, რომლებსაც ხვდებით, რომ 100 დღის შემდეგ, მას შემდეგ, რაც პარლამენტში შევალთ, ჩავაბარებთ ანგარიშს და ისევ ისე გავაკეთებთ ხელახლა კარდაკარს, რომ ჩავაბაროთ ანგარიში თუ რა საკანონმდებლო ინიციატივები უკვე განვახორციელეთ და 300 დღის შემდეგ უკვე ჩავაბაროთ ანგარიშს თუ პირველი აი ამ ლელოს მარშალის გეგმით მუდმივი კომუნიკაცია უნდა იყოს მოსახლეობასთან. ჩვენ არ დავიკარგებით 4 წლით, როგორც ეს აქამდე ხდებოდა 30 წლის განმავლობაში და მხოლოდ არჩევნების წინ არ გაახსენდება ჩვენს პარტიას ხალხი. ჩვენ გვექნება მუდმივი და რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ მომავალ წელს დანიშნული ადგილობრივი არჩევნებიც, თვითმმართველობის არჩევნებიც, მონაწილეობის პრობლემებს მივიღოთ და გავიმარჯოთ კიდეც და ადგილზეც ყავდეს უკვე ისეთივე პროფესიონალები და საქმის შემსრულებლები, როგორც პრობლემებზე საუბრობდით, ბატონო ირაკლი, და მე მაინტერესებს, აი კონკრეტულად რა პრობლემებზე გიყვებათ ხოლმე მოსახლეობა, ამობჩევლები რა პრობლემებზე გიყვებიან ხოლმე? ძალიან ბევრი არის სოციალურად დაუცველი. პირველი მათი პრობლემა არის ყოველდღიური დილიდან საღამომდე სარჩო, ელემენტარული საკვები. არის უმუშევრობა, არის ნუ ავადმყოფობების უნარობის პრობლემა, იმიტომ რომ კი ჩვენ ვსაუბრობთ ამ წინ გადადგმულ ნაბიჯზე, რა თქმა უნდა, ესეც დასაფასებელია, რომ ეს გაკეთდა, მაგრამ არ არის საკმარისი, რადგან მედიკამენტების დაფინანსების პრობლემაა, წინასწარი პროფილაქტიკური გამოკვლევების პრობლემაა. ჩვენ მთელი ჯანდაცვის სისტემა უნდა შევცვალოთ და ორიენტირი გაკეთდეს პრევენციაზე, დაავადების პრევენციაზე და პროფილაქტიკაზე და არა უკვე და არჩევანის გაკეთება არ მოუწიოს განსაკუთრებით პენსიონერებს, ანუ იყვებოს თუ წამლები იყიდოს მით უმეტეს? კი ბატონო, თავისთვის წამალი იყიდოს თუ შვილიშვილისთვის საჭმელი იყიდოს? გასაგებია, ბატონო ირაკლი, წინა საარჩევნო კამპანია, როგორც თქვი, აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს, მაგრამ რამდენად თანაბარია ეს კამპანია მართველ გუნდთან? მაგალითად, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საუბრობენ ხოლმე წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილ სხვადასხვა დარღვევებზე, მაგალითად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე, იგივე პლაკატების ჩამოხევის ფაქტები, სხვადასხვა ფაქტებზე იყო აქ საუბარი ამ სტუდიაში. თქვენ რა ფაქტებზე გაამახვილებთ მოადგილეებს? თუ პირიქით ყველაფერი კარგად არის და თანაბარ პირობებში მიმდინარეობს თქვენი და მართველი გუნდის წარმომადგენლების წინა საარჩევნო კამპანია? არის პირველ რიგში ძალიან კარგი იქნებოდა, რომ რომელიმე არხზე, თუნდაც ადგილობრივზე აქ თქვენთან ან
სადმე ზოგადად შესაძლებელი იყოს მართველ გუნდთან, მართველი გუნდის კონკურენტებთან დებატებში მონაწილეობის მიღება, რა თქმა უნდა, ჩვენ სიამოვნები დაუთმობდეთ, თუ ხელისუფლების წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას მეშევთავაზე ბატონ ირაკლის. ჩემი პარტიის ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ ოცნების პარტიის, ქართული ოცნების პარტიის ლიდერი გამოიწვია დებატებში. მე კონკრეტულად გამოვიწვევ დებატებში ირაკლი ქადაგიშვილს, რომელიც გარდა იმისა, რომ ჩემი კონკურენტია ამარჩევნებზე, იყო 4 წლის განმავლობაში ხარის გუბერნატორი და ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც დაპირდა, უნდა შესრულებულიყო, რაღაც მიზეზების გამო არ შესრულდა, ჩემთვის პირადად, როგორც ერთ-ერთი კანდიდატისთვის და მისი კონკურენტისთვის საინტერესო იქნებოდა, რა იყო მიზეზი თუ რაიმე არ შესრულდა და ჩვენ ვიცით ძალიან დიდი ჩამონათვალი, რომელიც ვერ შესრულდა, მათ შორის ეს იყო წყალი, მათ შორის ეს არის უმუშევრობის ინფრასტრუქტურული პრობლემები ზოგადად, არა მარტო წყალი, ხო? ამაზე ისაუბრა ბატონო ირაკლი, უბრალოდ ცალკე ბლოკში, როგორც თქვენ მოგიწვიეთ თანაბარ პირობებში. ესე მიზეზი ჰქონდა ყველაფრისთვის, რომაც ვერ შესრულდა. არ ვიცი თქვენ შეგიძლიათ უყუროთ მის გამოსას. კი ბატონო, აუცილებლად გადავახვევ, თუ შესაძლებელი იქნება და უყურებ. კარგით, ბატონო ირაკლი, პოლიტიკოსები, განსაკუთრებით მზარდი COVID სტატისტიკის ფონზე, სულ უფრო აქტიურ რეჟიმში საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებამ კორონავირუს იყენებს საკუთარი ინტერესებისთვის, საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. თქვენ შეგიძლიათ ამ COVID პანდემიის არჩევნებთან დაკავშირება და დარღვევებთან დაკავშირებითაც, მე მგონი, არ გამეცით პასუხი. ხო, მაშინ დაუბრუნდებ კითხვას, რომელიც ადამიანთავრებია. კონკრეტულ დარღვევებს ხა ამ მომენტისთვის მე ვერ დავასახელებ, ერთს ვიტყვირო. ანუ არ არის დარღვევები. არა, ეგ მაგას არ ვიცახით, დაამთავრებინე თუ შეიძლება. პირველი, ჩვენ პარტიას პოსტერები სკაკრა სვიწებთ ახლა, რადგან ნომერის ვიყავით, ახალი პარტია ვართ და საარჩევნო ნომერი არ ქონდა, ამიტომ ნომრის გარეშე პოსტერის გაკვრა მოიხსენებათ აკრძალულია, ამიტომ ჩვენი პოსტერები არ ჩამოუხევიათ, იმიტომ რომ გაკრული არ ყოფილა და ახლა ვაკეთებ, აი დღეს ღამითაც 4-ვე მუნიციპალიტეტში ხდება ჩვენი პოსტერების გაკვრა. რაც შეეხება ბილბორდებს, რაც შეეხება სხვა სახის სარეკლამო ადგილებს, აბსოლუტურად შეუძლებელი იქნა ამ დამატებით სარეკლამო ადგილების მოპოვება. რა ასევე, როდესაც ჩვენ ხვდებით პოტენციურ ამომრჩევლებს, ჩვენს მომხრეებს, ძალიან ბევრი საუბარში, პირად საუბარში გიფიქსირებს, რომ მოწონს ლელო საქართველოსთვის პროგრამა, ჯერა ჩვენი უხარია, რომ ესეთი ძალა გაჩნდა, რომელიც არც წარსულში მონაწილეობდა რაიმე პროცესებში და არ იყო გასვლილი პოლიტიკურ პროცესებში გულისხმობ, არც დღევანდელ დღეს, არც ოპოზიციაში და არც პოლიტიკაში არ ყოფილა გუშინდელ დღემდე, მხოლოდ დეკემბერში შეიქმნა და ძალიან სწრაფი ნაბიჯებით, ძალიან სწრაფად იზრდება 100,000 რეგისტრირებულ მომხრეს გადაცდა უკვე ლელოს მომხრეები. ეს არ არის ამომრჩევლების რაოდენობა, ეს არის მომხრე, რომელიც ბედავს და ღიად აფიქსირებს თავის. ეს რამდენად არის ასახული კვლევებში? ზუსტად მაგის თქმა მინდოდა, კარგია რომ თქვენც დამისვით კითხვა. მე რა თქმა უნდა არ ვარ სოციოლოგი და პატივცემ ყველა კვლევას, რომელიც გამოქვეყნა საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციების მიერ, მაგრამ ჩვენი უშუალო სტატისტიკა აბსოლუტურად სწორამეს. ჩვენ შიდა კვლევებს უფრო ეძობით. ჩვენ შიდა კვლევების გარდა გვაქვს ანკეტირებული, ხელმოწერილი, დეტალურად შევსებული პიროვნული, ესე იგი მონაცემების მქონე მომხრეების რაოდენობა, რომელიც ყოველდღიურად იზრდება და 100,000 უკვე გადაცდა, შეიძლება მეცაც, იმიტომ რომ ეს კვირაში ერთხელ ხდება ამის დაჯამება. და რა შეეხება რა იქნება 31 ოქტომბერს და ის ხუთი კვირა, რომელიც მანამდე დარჩენილი გვაქვს და ზარდი მხარდაჭერების ზარდი და ლევოს მხარდაჭერებისა, მე დარწმუნებული ვარ, რომ მინიმუმ ორ ნიშნა შედეგს მისცემს ლელოს. რამდენიმე წუთი დაგრჩა, სანამ ბოლო სიტყვას მოგცემთ და COVID პანდემიაზე და დარღვევებზე რომ ესაუბროთ. გადავედით და რა შეეხება დარღვევებს დავამთავრებ. ან ძალიან ცოტა თუ ბედავს, როდესაც აი პირდაპირ საუბრებში, უშუალო საუბრებში გეუბნება, რომ თქვენი მომხრე ვარ, მიხარია რომ ესეთი ახალი ძალა, სუფთა ძალა მოხვედით, რომელმაც იცის
საქმის კეთება, უკეთებია საქმე და წარმატების ძალიან ბევრი ისტორია აქვს, მაგრამ როდესაც საუბარი მიდის ამ მომხრეობის დაფიქსირებაზე, უმეტესობა მათგანი ვერ ბედავს დაფიქსირებას, რადგან ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ოჯახში ერთი ადამიანი მაინც თუმუშაობს საჯარო სექტორში. ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება თუ ხდება ხელისუფლების მხრიდან, თქვენი პოსტერების ჩამოხევა თუ ხდება? მე უკვე მოგახსენეთ პოსტერების გაკვრა. რა შეიძლება COVID-19-თან დაკავშირებით, თუ იყენებს ხელისუფლება COVID პანდემიას საკუთარი მიზნებისთვის? ალბათ დიდი სურვილი ექნება, რომ გამოიყენოს და მოახდინოს შეზღუდვა ამორჩევლების მოსვლა არჩევნების დღეს, მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა ავიმაღლოთ თვითშეგნება და დავიცვათ, რა თქმა უნდა, ის რეგულირება და ის რეკომენდაციები, რათა არ მოხდეს ინფექცირება და გადადება, მაგრამ არჩევნებზე ყველანი უნდა გამოცხადდეთ, თუ გვინდა, რომ სხვა საქართველოში ვიცხოვროთ ხვალიდან. და ბოლოს გაქვთ ორი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ თქვენ ამომრჩევლებს, ჩვენ ტელემაყურებლებს, რომლებიც თქვენ დაგიჭერენ მხარს თუ მოეწონებით როგორც კანდიდატი, და უთხრათ, რატომ უნდა მოგცენ ხმა სწორედ თქვენ და არა სხვა რომელიმე თქვენ ოპონენტ კანდიდატს. ორი წუთი. ლევო საქართველოსთვის არის ახალი ძალა, სადაც შეიკრიფა პროფესიონალები, პატიოსანი და გამოცდილი ხალხი. ჩვენ არ ვიძლევით ამ დაპირებებს, რათა იმ 4 წლის განმავლობაში სხვადასხვა კორუფციულ სქემებში ჩავერთათ. ჩვენ ვიძლევით დაპირებებს, რომ ისევე როგორც თითოეულ ჩვენთაგანის ოჯახს, თქვენთვის, მთელი საქართველოსთვის შეიცვალოს, დაუბრუნდეთ ევროპული განვითარების გზაზე და პირველად 30 წლის განმავლობაში მოცემული შანსი, რომ ავირჩიოთ კოალიციური მართლობა, არა ერთი პიროვნების ან ერთი მთავრობის მართლობა, რომელიც შემდეგ უკვე არავის ანგარიშს აღარ უწევს, კოალიციური მართლობა, რომელიც დააბალანსებს ერთმანეთის მისწრაფებებს და ლელო საქართველოსთვის იქნება ლიდერი ძალა, რომლის გარშემოც შემოიკრიბება ეს კოალიციური მართლობა. გთხოვთ, აირჩიეთ ახალი ძალა, ახალი იმედი. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი. ჩვენი სტუმარი იყო ირაკლი ტალახაძე, პოლიტიკური პარტიის ლელო საქართველოსთვის, თელავი ახმეტა ყვარელი ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. გისურვებთ წარმატებებს და გემშვიდობებით. წარმატებები თქვენ. წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით, თუმცა არ გემშვიდობებით თქვენ ძირფასო ტელემაყურებლებო, რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. კროკობეთის განახლებულ სპორტში 5-1 დაიწყო. დადებსონი ნებისმიერ სპორტზე და ერთი პოზიციის წაგების შემთხვევაში მიიღე ქეშბექი. 100% ფრიბეთი და 100% ფრისპინი. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. კროკობეთ.com-ზე ყოველდღიური EGT ლიდერბორდი დაიწყო. ითამაშე EGT სლოტები, მოხვდი ლიდერბორდში და მოიგე წილი 200,000 ლარიდან და 150 ფრისპინიდან ყოველ დღე. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. კროკობეთი წარმოგიდგენთ განახლებულ სპორტს. ბეტინგი ასეთი მარტივი არასოდეს ყოფილა. დადებსონი და თვალიადევნე თამაშის მიმდინარეობას ტრეგერის საშუალებით. იხილე ინფორმაცია კუთხურების, ბარათების, გოლების და მატჩის სხვა სტატისტიკური მონაცემების შესახებ. ბილეთიდან გაუსვლელად. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. დაატრიალე EGT ბორბალი და მოიგე 1000 ფრისპინი ყოველ დღე. მოხდი ფრისპინ ლიდერბორდში და მოიგე წილი ყოველ კვირეული 10000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. მარტო სპორტული აქციები ბეთლაივზე. Sams Plus 1, 200% кэшбэки. Bet Plus 1. აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. კროკობეთ.com-ზე EGT ყვავის ჯეკპოტმა 1 მილიონ ლარს გადააჭარბა. ითამაშე EGT სლოტები და გახდი მილიონერი ერთი სპინით. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. კროკობეთზე ახალ სამაგიდო თამაშებში გრანდიოზული უფასო ტურნირების სერია დაიწყო. ჩაერთე 18 ტურნირში ყოველ დღე 12 საათიდან 23 საათის ჩათვლით. ითამაშე ნარდი, ბურა, დომინო და მოიგე შენი წილი 300,000 ლარიდან. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. დარეგისტრირდი ბეთლაივზე. გაიარე ვერიფიკაცია და აირჩიე შენთვის სასურველი საჩუქარი. ბეთლაივი. გაერთე შენს გემოზე. კროკობეთ.com-ზე EGT ყვავის ჯეკპოტმა 1,300,000 ლარს გადააჭარბა. ითამაშე EGT სლოტები და გახდი მილიონერი ერთი სპინით. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ.
Крокобети წარმოგიდგენთ განახლებულ სპორტს. Беტინგი ასეთი მარტივი არასოდეს ყოფილა. Дадепсони, да თვალიადევნე თამაშის მიმდინარეობას ტრეგერის საშუალებით. Იხილე ინფორმაცია კუთხურების, ბარათების, გოლების და მატჩის სხვა სტატისტიკური მონაცემების შესახებ. Билетиდან გაუსვლელად. Крокобети.com. Гаერთე უსასრულოდ. Машаса рекламის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. მიმდინარე წლის 13 აგვისტოს მოქალაქეთა პოლიტიკურმა გაერთიანებამ ქართული ფესვები თავისი მორიგი მაჟორიტარობის კანდიდატი ამჯერად კახეთის სამაჟორიტარო ოლქში წარადგინა და ჩვენ უკვე ვიცით რომ თელავი ყვარელი ახმეტა ლაგოდეხის ოლქში ახლად შექმნილ პარტიას გეგე სულხანიშვილი წარმოადგენს. როგორც პარტიის წევრები აცხადებენ ამ გაერთიანებაში ის ადამიანები შეიკრიბნენ რომლებსაც პოლიტიკური წარსული არასდროს ჰქონიათ. რა გეგმები აქვს ქართულ ფესვებს და მის კანდიდატს პოლიტიკურ არენაზე ამას სწორედ ახლა თქვენთან ერთად გავარკვევთ. დიალოგის სტუმარია საქართველოს პარლამენტის თელავი ყვარელი ახმეტა ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გეგე სულხანიშვილი. მოგესალმებით გეგე, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო გეგე, სანამ საარჩევნო თემატიკაზე საუბარს დავიწყებთ, არ შემიძლია მარკ კითხოთ, რატომ გადაწყვიტეთ ამ თელავის კოლორიტმა ადამიანმა, რომელსაც მთელი საქართველო იცნობს და რომელიც თქვენ ანეკდოტებზე იცინით, ამ პოლიტიკურ პროცესებში ჩართულიყავით? შოის წამყვანი იყო უკრაინაში და პრეზიდენტი გახდა. Так что ყველაფერი ხდება ამ ქვეყანაზე, ამიტომ ეხლა რატო გადავწყვიტე? Ანუ რა მიზანი ქონდათ ეს უგულისხმო? Რა მიზანი? Арасოდეს არ ქონია მიზანი. Მაგრამ ხო რაღაც აი მასწური წინადადება. აჰა. ასეთი მასწური წინადადება მოწოდეს ჩემმა მეგობრებმა. მიცხეს რომ აი ესეთი შეიქმნა ქართული ფესვები. დამაინტერესა ქართული ფესვები მომეწონა. აი სხვა რაღაცა რო ეცოთ პარტიები რაღაცა შეიძლება არც მომეწონა ქართული ფესვები. თან მიცხეს რომ მოსყარა საიდან ეს ამას ამ პარტიას აყალიბებენო ამერიკელი ემიგრანტები. აჰა. ქართველი ემიგრანტები და სურთ რომ ცოტა უკეთესად წავიდეს საქართველოს საქმე და ყველანაირად გვერდში უდგებოდ ამ ახალ ჩამოყალიბებულ პარტიასო და დავინტერესდი. გადავხედე ვინარიან და ნახე რომ ძალიან ისეთი ნორმალური ხალხი, რას ნიშნავს ნორმალური? აპოლიტიკური ადამიანები არიან, რომლებსაც არ აინტერესებს თავის ხოლმე არასოდეს რო პოლიტიკაში. მაგით უფრო იმას თქო, ეხლა მე რო დამენახე პოლიტიკოსი, მე რო შემგვერდზე პოლიტიკოსი არ ვიყავ, რასაკვირველია მე არც გავიფიქრეთი და რატო? იმაზე რომ ჯერ ესეთი იმან ჩემზე მეტი იცის და შეიძლება გამარჩუმოს პოლიტიკასთან დაკავშირებით. ისე არ მგონი გამარჩუმოს, მაგრამ ისე. ცოტა რთული იქნება თქვენი გაჩვენა. არა, გასაგებია, მაგრამ პოლიტიკასთან, ამიტომ, მაგრამ ეხლა ისეთი ხალხი ვართ, ამიტომ ეხლა ვდგავთ პირველ ნაბიჯებს. ხო და ეხლა რასაკვირველია, ცოტა უცნაურიც არის ეხლა იქ გამოსილები, გელები, ლომები არიან. მერცმა ყველა კარგად მიყოლეს პრობლემა არა მაგ არავის, მაგრამ ჩვენ რაღაც ეხლა ვიწყებთ რაღაცა, მაგრამ ეხლა რა გვაერთიანებს? ალბათ ისე თუმინაც ეს ქართული ფესვები, თუმინაც ეს საქართველოს სიყვარული. ეხლა დავფიქრდი. 75 წელია დავდივარ ქვეყანა მიცის როგორ დავდივარ, სიკეთის სიტყვაზე მომფერებით. როგორც რამდენჯერ შემცოდებია ხატაკი ან გაჭირვებული, როგორ თქვენს ალბათ და სიყვარა. მაგრამ შემცოდები და მეტი არაფერი. ვერაფერს ვერ დავხმარებული, ეხლა თუ მანეთი მიმიცია, რაღაცა პულის ფული მიმიცია, ეს არაფერს ანიშნავს. და ეს ხო ძალიან დიდი მასშტაბით არის და თუ კი მას შემეძლება საშუალება მექნება, რომ მე სადღაც სიტყვა ვთქვა და ეს ჩემს სიტყვას აი ძალიან სხვანაირად ვიტყვი, ჩხუბით კი არა, როგორც თორცხელი ცხოვრება დავდება, ჩემო ნაცა, მივალ იმ ადამიანს ან იმ ჯგუფს, რომლებიც ჩემს ემეც წვეტავენ, იქ სადაც ვთქვა მე ვიქნები, ძალიან სიყვარული გავაკეთებინებ. აი ეს არის ჩემი, მე სხვა არაფერი არ ვიცი. მე ვიცი რომ მივალ, არავის არის ჩხუბი და ყველას ვასწავლი რომ ჩვენ ეხლა ჩვენ ქვეყანას გადარჩეს მოფერება სიყვარული. არავის არის ეხლა არ მიდა მაბადია თორე ეხლა ვიღაცას რაღაც შეულოცნობი მეღონა ლაპარაკი და ლაი-ლაი და ლაკ-ლაკი. არა, ეხლა არის მოფერების ჩახუტების და უნდა გავიწანოთ ერთმანეთს. ვсё, ეხლა მივხვდი. შეიძლება მე 20 წლის წინ ეს არავის არ ჩემო, მაგრამ აი ეხლა დღეს ძალიან ესეთი პერიოდია.
ეს შეიძლება ჩემთვის ასაკინა ცოტა გვიანია, მაგრამ არა უშავს, პერიოდია. როცა შენი სიტყვა უნდა გააკეთო, შენი სათქმელი თქვა და შეიძლება მოგისმინონ. შეიძლება გვერდში დაგიძგნენ და საქმე გავაკეთოთ. ბატონო გეგე, რადგან ახლა შექმნილი პარტია, როგორც ამ ბლოკის დასაწყისშიც აღნიშნე ქართული ფესვები, იქნებ აი ამ პარტიის შესახებ რამდენიმე სიტყვით მოგვითხროთ, ვინ არის ლიდერი, ვინ არიან წევრები? და ასე თუ ისე ვიცით სხვადასხვა პარტიების, რომლებიც უკვე დიდი ხანია პოლიტიკაში არიან, პროდასავლური თუ პრორუსული კურსი აქვთ თუ აი ესეც საინტერესო იქნება, როგორი საგარეო პოლიტიკა გექნებათ თუ მოხვალთ პოლიტიკაში? აი როცა კი პოლიტიკაში მოხვედით ხელისუფლებაში? ხელისუფლებაში. ახოთ. ეხლა რა ხდება? სულ მაინტერესებდა. ხო შეიძლება ადამიანი ერთ ლაპარაკობდეს და მე მოვიდეს ფიქრობდეს. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს, ამიტომ ეხლა მე, მაგრამ ჩემის გადმოსახედიდან შეიძლება 25 წლის კაცს შემშლოდა რაღაცა. 50 წლის კაცს შემშლოდა. ჩემ ასაკის ადამიანს უკვე იმდენი გამოცდილება აქვს, რომ ძალიან ძნელად თუ ადამიანი მოწყვეს და რატო ვიძახი ამას. ისეთი გულამთებურია ეს თენგის ოქროპილაშვილი, რომელიც 20 წელია ფილადელფიაში ცხოვრობს და სხვა და შორის რაც მე გავიგე, ვიკითხე და დამირეკეს და მეც დაურეკე, მაინტერესებდა. აი საოცრად ქველმოქმედი კაცი, ქართველებს ეხმარება იმ შტატში, სადაც ცხოვრობს, ზოგი რაღაცა გახსნა ყების ობიექტები, რაღაცები სასტუმროებს და ცუდა მთელი ქართველები, ესე იგი აი მაგიწომ უფრო უჭერენ ისინი მხარს. მე რო ეს ვიკითხე, მომეწონა. გასაგებია რომ ესე იგი ეს კაცი ეხლა კი არ ლაპარაკობს წეწელებს, 20 წელია ამ სიცმოს და სიყვარულს თესავს. აი მაგანაც გადამაწყვეტია და ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, როგორც მაგას უსმენ და როგორც აი გულანჩემული ქართველი აიძახის რომ მე მინდა ჩვენ მინდა რომ საქართველოს გადარჩეს და ქართველები ემიგრანტები, რომლებიც თითქმის არც აპირებენ ჩამოსვლას, რაღაცა გავაკეთოთ, რაღაცა ვთქვათ, რომ ცოტა ქვეყანაში სიკეთე დაწყიალდეს, სითბო დაწყიალდეს და ნელ-ნელა წამოვიდა. საკუთარ ერთად ურას ვერ დაიძახებ და არ ჩამოვიდნენ, მაგრამ ორი კაცი ეხლა ჩამოვა, 10 კაცი მერე ჩამოვა, რაღაცა უნდა ჩამოიყვანოთ. აი ეს აქ ჩაფიქრებული და ეხლა აი რას თქვენ მიცხარით, ეხლა რასაკვირველია, მე ეს მაინტერესებს და ისე რომ მე ვერ შევამჩნი ახლა თქვა ან რუსეთუმე, მაგრამ რასაკვირველია უფრო ევროპისკენ. გასაგებია. ეს გამოჩდება უფრო შემდეგაც. ბატონო გეგე, მეტარშებს. ბატონო გეგე, კი, იმედი მაქვს რომ არ შეცდები. თქვენ ალბათ უკვე დაიწყეთ ხომ მოსახლეობასთან შეხვედრები წინასაარჩევნო ფორმატში, ხვდებით მოსახლეობას? აი როგორ გითხრათ, პრინციპში ჯერ თქვა დაიწყეთ, ესე არა. ძალიან გაზნედა და ცოტა გაიწელა ნომერაციის ახალი პარტიის ნომერი. აი რაღაცა 20-ში მოხდეს თუ რაღაცა, ნუ ერთი არც კი 5 დღის წინ მოხდეს. ამიტომ ნომერაცია როგორი იქნებოდა, უნდა ვთქვა და პლაკატები და ეპიზოდები, ბიმბორდები და რაღაცა. ანუ ჯერ პლაკატებიც არა. აი ხლა არ არის. იმასე რომ თენი ეს ახალი პარტიები მიაწვდა ამ სტამბას და არის ერთი ოჩერი და აი გამიშვი გაგიშვებ და აი ამიტომ ალბათ ამ თვის ბოლოს ჩამოვა. მაგრამ აქ ხალხი ჩემს ამეგობრო ყარელში, ახმეტაში და ლაგოდეხში შევამზადე, ესე რომ სამომავლოდ რომ მის ჩემი ახლობლები არიან, რომ აი მას ვაპირებ, ესე გადავწყვიტე და ხო დამიდგები, დაგიძგები და მე იმედი ვარ დამიდგები. ამიტომ პირველიდან ვიწყებ ფაქტურად სერიოზულად ჩავერთოთ ამ საქმეს. გასაგებია, მაგრამ იმის მიუხედავად რომ არ დაგიწყიათ ჯერ ეს წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად არ ხდებით მოსახლეობას, თქვენ აუცილებლად გექნებათ უკვე ნაფიქრი გეგმაზე, თუ მოხვდებით პარლამენტში და იქნებით კახეთის ერთ-ერთი ოლქის მაჟორიტარი, რისი გაკეთება გინდათ და რა არის ასე თქვა თქვენი სამოქმედო პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები? ჩემო ნატო, სულ ფიქრობ მაგაზე. სულ ეს ძღები რა თქვა გადავწერ. რასაკვირველია ქვეყანაში და კახეთში რასაკვირველია ძალიან ბევრი პრობლემები, მაგრამ არის ესეთი პრობლემები, რომელიც ნუ აუცილებლად რა გადავწერ. ეს არის პენსიონერების. ეხლა როგორ ვთქვა, ეხლა კი ემატება 20 ლარი, მაგრამ საწმეს ემატება 50 ლარი და ის 20 ლარი უკვე საერთოდ არაფერი არ, ამიტომ ეს რაღაცნაირად უნდა გადაწყდეს. ეხლა როგორ გადაწყდება? მეც მაგრამ ეს უნდა გადაწყდეს. მე აი პენსიონერი ვარ და ვიცი ეს ყველაფერი. ომის ვეტერანი ვარ.
ამიტომ მიდიხარ სიკვდილზე. ჩამოხვედი და 22 ლარს გაძლევ. Ну, амазе მე, აი ეგეც ძალიან ეგეში. ანუ ვეტერანების პრობლემებზე. რა თქმა უნდა, ვეტერანები. ეს არის ერთ-ერთი, ну, არ ვიცი, აი მაგალითად სიცხვილია. აი სადმე რომელიმე ქვეყანაში რომელს უწყავს, ну, არ დაიჯერე, პირს გააგებენ. ომის მონაწილე როგორ შეიძლება? რას მაგალითს ვაძლევს? ჩვენ ხალიდან ჩვენ შვილებს და რა მაგალითს ვაძლევს? ისინი მოინდომები ჯარში წასვლას ან სამშობლოს დაცვას 22-მე ну айда экаме соприс მეურნეობა მისახებია აგრარული ქვეყანა ვართ ეს ხო ყველა მისით აი მე არ ვიცი როგორ შეიძლება აი ჩვენთან დაკავშირებითაც ვისაუბროთ ბატონო გეგე ჩვენთან გლეხი შრომა რამდენად დაფასებულია მოიმე იმდენი პრობლემა ჩემო ნაწალია აი ორი დღე რო ვიცეთ მე და შენ ჩამოვთავოთ ვერ ჩამოვთვით მithomet ეს ახლა რთველია და მithomet ეს პრობლემა რა საგულე ნომერ პირველი პრობლემა ну როგორ შეიძლება მე ცოტა შორსა ვარ მაგრამ მყავს მეგობრები რომლებიც მეუნებიან ახლობლები რომლებიც აი მეუნებიან მე აი ეს ვაზი კი დამისდა 70 თეთრამდე და მაძლებენ 81 ну დამთავრდა ახლა ეს ყველაფერი ну აი ამდენი შრომა ამდენი და 10 თეთ ну სასაცილოა მოისახეთ ახლა მე სულ ფიქრობ ხო მაგ შემიძლია აი აი ხა მივედი ხმეთ მაქნას და კაცი მივედი და ფაქტ სიტყვა მეთქვის მაგრამ კი ვიძახი ამას ყვირი ვარ ვეხვეწები მივდივარ მაგრამ ნეტა მარტო ჩემზე იყო ჩემ სიტყვაზე მაგრამ მოყვებიან დამიჯერებენ მაგრამ მარტო დაჯერებაზე კი არ არის შეიძლება თავი დამიქრიან მე არ ვიცი მე კარგად გემინები მე აი რასაც შენ მეკითხები ჩემო ძვირფასო მან მაგას ფიქრო ამდენი წელისა ვარ კაც ჩემზე აუგია რო თქვია ეხლა შევპირდი ადამიანს რომ ამას გაგიკეთე პირველ ამიტომ ვერ პირდები ღმერთთან დავიფაროს იმაზე რომ არ ვიცი რომ მივიტან და რომ ვიწვიდა ხალხო სიცხვილი ამას მიხედავ ამაზე მეორე აზრი არ არსებობს მაგრამ როგორ დამედიებიან გვერდში რამ როგორ წავა ეს არავინ არ იცის მაგრამ თავარია რომ იცი რუსული ანდაზა ვინც აკაკუნებს კარებს იმას უგებენ ხო სწორია ეხლა მე რო კარებს არ დავდგე და წელი დღე ვიდგე თუ არ დავგვე ხო არ დამიძახებ შემოდიო ამიტომ უნდა რამდენჯერმე უნდა შეაწუხო ესე ყოფილა აი ესე საქმე ჩემ საქმეზე არასოდეს არ ამენა თავისთავად პრობლემები არ გვარდება თუ არ გვარდება ამიტომ აი 100 ჯერ რომ მიყარ კაცი ბოლოს მოგიშორებს გეტყვიცა წადი გავაკეთებ წადი აი ამიტომ ერთხელ კი არ უნდა უთხრა ორ ჯერ შეკმიდება ხო მაგხვალე შენ წეკლა გახვალე არა ალბათ აი არის არ უნდა გაჩერდე სანამ არ მიიღწე აი ესე მაგ ჩაფიქრებული შეიძლება ზოგს გაეცინოს იცქვა რომ ესე იგი არ არის გამოცდილიო და მასე ადვილიც არ არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ესე ფიქრობდა რა ვიცი ნახო ვსდით აი სასმელი წყლის პრობლემაზე საუბრობდა თქვენი ოპონენტი წინა ბლოგში. რამდენად აქტუალურია ეს საკითხი თელავისთვის და იმ ოლქისთვის, სადაც თქვენ კეჯს იყრით? ახლა მე როგორც ვიცი, ახლა თელაველი კი ვარ, მაგრამ ეს რამდენიმე წლებია თბილისში ვცხოვრობ, თელავსა სახლი მაგ არიმა და ჩამოდივარ, მაგრამ ვიცი რომ ეს პრობლემა რაღაცა კეთდებოდა, რაღაცა ახლა მე რატო მე არ მინდა რომ ახლა თქვა აი ეს თავრობა ახლა ან წინა თავრობა ან ეს ჩემი თემა არ არის ეს ისე მაგრამ რაღაცა რო კეთდებოდა ვიცი თქვენ უფრო კარგად იცით შედარებით გამოსწორდა თელავში აი წყლის პრობლემები თუ ისე ისეთ პრობლემია ეხლა მე ჩემი სუბიექტური აზრის გამოთქმისგან თავშევიკავებ უფრო კითხების დასმა არ ამ შემთხვევაში ჩემი მოვალეობა კარგი მაგ მეკითხები თან მაყურებს ცოტა ხო გამოსწორდა შეძარებით ხო შეძარებით ახლა უცხოს ესე არკეთებ ამიტომ აი ხა მე ვფიქრობ თუ კი არ არის ბოლომდე მე ვიცოდი რომ გამოყავდა წყალი მე ველაპარაკები ჩემი მეგობრები შვილები არიან ახლა თავრობაში მიცანიან და იქიდან მოყავ წყალი და ცოტა ხანში და ყველაფერი იქნება ну თან რაღაცას მუშაობდე თან მარტო ელაპარაკობდი და მე ვიცი რომ შეძარებით გამოსწორდა და ნახოთ ახლა თუ არ გამოსწორებულა ბოლომდე ეს პირველი რიგში გასაკეთებელია
ეხლა მე როცა მარტო ცელავში მეც კი ყველგან ახმეტაშიაც პრობლემა, მაგრამ ცელავი საერთოდ როგორ შეიძლება ცელავში წყლის პრობლემა იყოს. აი სოციალური საკითხებიაო თქვენ აღნიშნეთ თქვენი პროგრამის ერთ-ერთი მიმართულება ვეტერანთა პრობლემებთან ერთად. აი ეს გეგმები, ეს პროგრამები რაც არის ხელისუფლებაში ხომ, იგივე ადგილობრივ თვითმმართველობაში, თუნდაც ცელავის მერიაში ეხმარებიან სხვადასხვა სოციალური დახმარებებია. რამდენად საკმარისია იმისთვის, რომ მოსახლეობის სოციალური საჭიროებების გადაჭრა მოხდეს, იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით, რომ არც თუ მცირე ნაწილი ამ გაჭიროებაში ცხოვრობ სოციალურ გაჭირვებაში და თქვენ თქვით, რომ როდესაც ხვდებით მოსახლეობას, სწორედ აი ამ გაჭირვებაზე, სოციალურ გაჭირვებაზე გიამბობენ და პირველმა რესპონდენტმა ისიგივე თქვა. კი, ძალიან ყველგან პრობლემა, ყველგან. ხანდახან აი რომ მომისმენია, აი წარმოვიდინეთ, მე მინდა წარმოვიდინეთ, ხლა როგორია ხლა იყურებს და თან როგორ იყურებს, იცი რომ იცი რა, ჩემო ძვირფასო ფიქრობს რა, რომ აი ეს უკეთე 30 წელია კვირდებით კვირდებით არაფერს არ აკეთებ. ეხლა ჩემი პოზიცია. ეხლა მეც ისე განვაგრძო, ფიქრობ. ხო შემიძლია ესე ვიფიქრო, ეს ხო ჩემი უფლება. ფიქრობ ეხლა მე კიდე შევპირდე და არ გაკეთეს. ანუ არაპირებ თამდაპირებების კაცი. ისი რა არის? მე მირჩევნია, თქვა რომ აი ვეცდები თუ კი რა არის, რომელიც ყველაზე ამძლე გადასაწყვეტია, ხო შეიძლება ჯერ პენსიონერის ისე არ იყოს, როგორც ვთქვათ, ძალიან ღატაკთა დახმარება, აი ასაკვირველ ალბათ ჯერ ღატაკებს. Ну აქ უკვე შენებურად უნდა განაწილო ეს ყველაფერი. აი რომელიც უფრო აუცილებელი, რომელიც უფრო აი ესე იგი ეს ამის გადაძება არ შეიძლება, ის უნდა გაკეთდეს. ეხლა შეიძლება აი ხა მაგალითად წარმოგიდგენთ, ხა აი არის ოჯახი, რომელიც სახლ კარიერა აქვს. ეხლა რომელიღაც სიტყვაზე ვიძახ და მთხოვენ, აი მაპალიდან ბატონო გეგე, აი ამ სოფელში აქედან ახლა რაღაცა ასფალტი და რასაკირო ასფალტი საჭიროა, მაგრამ მე ესე მგონია, პირველ რიგში კაცს რომელსაც სახურავი აწვიმს დასვოს, ის არის გასაკეთებელი. აქ ეხლა თუ იქნება ამდენი ბიუჯეტი, მე ხო დელიდანტი ამ საქმეში, ამიტომ მე ესე უყურებ, მე ჯერ თუ კი არის რაღაც ბიუჯეტში, ამას ვისაც აწვიმს და ათობს, იმას მიხედა, ბოდიშს მოუხდი იმ ფაქტს, რომელიღაც სოფეს რო აქედან იქამდე ასვათ იმის რო ჯერეს უფრო გასაკეთებელია. ისინი დამეთანხმებიან, ხო სწორია? და მე რაღაცა გაჩნდა ბიუჯეტში ფული შემოვა, აუცილებლად ამას გავაკეთე. აი ესე ვფიქრობ მე. კიდევ ერთი პრობლემა, რაზეც გვისაუბრე ამ სტუდიაში და ისედაც არაერთხელ სიუჟეტებში და ზოგადად თელაველები წუხან ხოლმე ამის გამო, მიუსაფარი ძაღლების პრობლემა, რომლებიც აი ესე დასეირნობენ ქუჩაში და ბევრი ტურისტიც შეუშინებიათ. აი ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ აი როგორ უნდა მოგვარდეს ეს გეგმა, თუ გიფიქრიათ ამაზე? რამდენად აქტუალურია და კიდევ რა თემებს გამოყოფთით თქვენ თვითონ პრობლემები და რაც აწუხებს? ძაღლების პრობლემა მე მგონია რომ არ არის ძნელი მოსაგვარებელი თუ მოინტონე. იმედია რომ არ არის ძალიან დიდ მასალურ იმასთან დაკავშირებული. ეს შეუძლია ვიღაცა ბიზნესმენმა, რომელსაც გული შესკივა, თქვა ძალიან ადვილია რაღაცის გაკეთება, რომ თავში საფარი ძალიან ადვილია და ეს დასწრებულია მე მგონი გურჯაანში, თუმცა არ ვიცი არ დასწრებულა. ამიტომ ეს არ არის პრობლემა, არის, მაგრამ ეს უფრო ადვილია, ეს არ უნდა იყოს სალაპარაკო, ეს უნდა უცბად გაკეთდეს, ეს ვიღაცა შეუულია. შეიძლება ყველა გაჭირებს ამდენ გაჭირებს ესა ვერ მიხედა, მაგრამ ეხლა ძაღლების პრობლემა მაინც უნდა მალე მოიშორო, რომ ეს იქო პრობლემები გიწერია და ეს პრობლემა რომ გადაიშლება, ხო შენთვის ხო უკვე ნაკლები პრობლემა რჩება. ამიტომ აი ესეთი პრობლემები, რომელიც ძალიან მალე შეიძლება გადაწყდეს, მე მგონია რომ სასწრაფოდ უნდა გადაწყდეს. შენთვისაც კარგია და გასაგებია. ბატონო გეგე, ჩვენი წინა რესპონდენტი გადაცემის საუბრობდა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე, რომ ოპოზიციური პარტიების და სახელისუფლებო პარტიების წინასაარჩევნო კამპანია არ მიმდინარეობს თანაბარ რეჟიმში. თქვენ ჯერ არ გაქვთ დაწყებული არც დაბეჭდილი ეს პლაკატები, მაგრამ როგორ ფიქრობთ, თქვენი ოპონენტები ჩამოხევენ ამ პლაკატებს? რამდენად თანაბარი პირობები გაქვთ ან რესურსები, თუნდაც ფინანსური იმისთვის, რომ ეს კამპანია იყოს ყოვლის მომცველი და უშუალოდ თქვენი ოპონენტებთან შედარებით? ცოტა ახალი ის არის ჩემთვის, რაღაც ვერ წარმომიდგენია, რომ თქვა ადამიან შეიძლება არ უნდოდეს შემი ხმის მიცემა, მაგრამ რო არ ჩამოხიოს და რაღაცა ზედან მიახატოს,
ეს უკვე თავისი შეგნებიდან გამომდინარეა. ნუ მომცე ბატონო ხო და ნუ ჩამოხებ შენ შენიცი შენი საქმის ხოსორია. ამიტომ ეგ შეიძლება ვიღაცას არ ვიცი ხა ეგეც არ მინდა ვთქვა რომ ვიღაც ავალებს და ფულს არ ეგეც არ მინდა. ეგეც შეიძლება არ მინდა რომ დავიჯერო. გასაგებია. ამიტომ მეჯერ პრობლემას არ შეხედია. ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვა რომ პატივს ცემენ ბატონო გეგეო ალბათ ასაკიდან ალბათ შენი მოვაწეობიდან სიყვარულიდან მოფერებიდან თელავლებიდან შეიძლება არ შემიქნას პრობლემა, მაგრამ მე საერთოდ ვიძახი. ხათო უნდა შეიქმნას ყველას თავისი ისაკი და მე ვაცალოთ ხალხს მივცეთ უბრალოდ გადაწყვეტოს. ძალიან რა ვფიქრობთ, ვინ არის თქვენი უშუალო კონკურენტი და თუ მეორე ტური იქნება, როგორც ვარაუდობენ ოლქების დიდ ნაწილში, სწორედ მეორე ტური გაიმართება. თქვენ გისურვებთ რომ გადახვიდეთ მეორე ტურში, მაგრამ თუ ვერ გადახვალთ, სახელისუფლებო კანდიდატს დაუჭერთ მხარს თუ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელს თუ სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს? მაგაზე ჯერ არ მიფიქრე სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ რაღაც დაჯერებული ვარ რომ უნდა გავიმარჯვო და აი მაგაზე თუ დავიწყე ფიქრი, უკვე აზრიც არ იქნებოდა არაფერს. ამიტომ მაგაზე ანუ მხოლოდ გამარჯვებაზე რა საპირველია? ხო აი თუ რაღაცა მოხდა და ხა მეთმა დავიფაროს და რაღაცა ხალხმა ვერ დააფასა ჩვენი ალალობა, ვერ დააფასა, მეთმა შეარგოთ, ვინცა პრობლემა არ არის და არა მე არ ვიცი, მე რას ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხლა არ მეკადრება რომ წავაგო. წაგებას არ შეიძლება ახლა მე შეიძლება ვერ მოვუგო მართლ პარტიას, ვერ მოვუგო ესე ძლიერ პარტიას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი გამარჯვებას მაინც გავაკეთებ, რომ ორი რამდენიმე ხმა ჩვენი პარტიიდან შევიდეს და მე სიტყვა მეთქმოდეს. აი ესე მაგ ჩაფიქრებული. აი რა ჩვენ თქვენ მეკითხეთ? ჯერ მაგაზიან მეფიქრია. გეფიცებით ყველაფერს. ბატონო გეგე, საკმაოდ რთული სიტუაციაა COVID სტატისტიკასთან დაკავშირებით და პოლიტიკოსების სულ უფრო და უფრო რაც უფრო მწავდება ეს სტატისტიკა და ახლოვდება არჩევნები, საუბრობენ პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანაზე ამ პროცესების, რაც უკავშირდება COVID პანდემიას. აი რას ფიქრობთ კონკრეტულად აი ამ ვირუსთან დაკავშირებით და პოლიტიკურ ჭრილში, როდესაც განიხილება, რამდენად ხელშემშრელი შეიძლება იყოს ეს ფაქტორი წინასაარჩევნო კამპანიისთვის, პოლიტიკოსებისთვის, არჩევნების პროცესისთვის უშუალოდ ან არჩევნების შედეგისთვის? ეხლა როგორ წინასა როგორ ვიტყვით, ეხლა პრინციპში ეხლა თუ ვენდობით სტატისტიკას, რაც ხდება თქვა ბათუმში, ღმერთმა დაიფაროს და ეს კიდე რაღაც მოიდეს სხვა ქალაქებში, არ ვიცი ეხლა ვიღაცა იძახის ეს მოგონილია და ეხლა როგორ შეიძლება ესეთი რამის ხმა მსოფლიო, მაგრამ ეხლა შეიძლება ცოტა გაზვიადებული იყოს ეგ სხვა თემა. საერთოდ მე სულ ადამიანისამ ჯერა და არ მიდახონე რომ აი რაღაც არ მინდა რომ მაწყუებდეს, არ მინდა რომ რაღაცას არ მინდა. ამიტომ გონია რომ ღმერთმა ჩააწყნაროს, რასაკვირველია ჩვენს ჩვენზეც ბევრია. მე თვითონ მოწმევარ, თავიდან როგორ შეგვეშინდა სახლიდან არ გამოდიოდი, მე თვითონ ორი თვე სახლიდან არ გამოდიო, შემეშინდა და როგორც კი რაღაცა უკეთეს შედეგი დადგა, მე ჩემს თავზე გეუბნებდი სხვას. ყველა ასე იყო მე მგონი ბატონო. მე რა რესტორანი შეაძა გადახვევები და კონცერტები და ჯარია ქაურობას და ქელეხები. ნუ ქელეხები და ქორწილი და არ გოპატია, არ გოპატია და ეხლა ამას როგორ გამოიყენებენ პოლიტიკურად? რა ვიცი, არ ამგონია რომ აი არა შეიძლება ამით ქულებს იწევს თავრობა. რომ რა კი ბატონო დაიწეროს სხვათა შორის მსოფლიო მაგიერა რომ მართლაც ძალიან ან პატარა ქვეყნა ესე მედიცინა ესე წინაღმდეგ გაუწია მსოფლიოს ეს სამეულში შედის საქართველოს. ამიტომ ამის უარყოფა კრეხელობა იქნებოდა ნამდვილად. ამიტომ ერთადერთია რომ თუ ისე გაუფრთხილდებით ერთმანეთს პატივისცემთან, ხო არაფერი არ იქნება და შვენია ჩაივლის არჩევნები. ბატონო გეგე, სანამ ფინალისკენ წავალთ, მინდა მკითხოთ, რაიმე ხომ არ დაგვრჩა? დაგრჩა თუ თქმელი პრობლემებთან და თქვენ გეგმებთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე მიმართვისთვის მოგცემთ დროს. პრობლემები თქვათ რას გულისხმობთ? ხალხის ზოგადად და გეგმები, აი ვისი გაკეთება წინა? თქვენი მიზნები როგორია რომ ჩამოვაყალიბოთ, თუ დაგვრჩა რაიმე სათქმელი თუ არა და დავსავ შემდეგ შეკითხვას? იცით რა, ძალიან ბევრი პრობლემებია და ამიტომ თავიდან ჩამოვწერი და ერთი პრობლემა არის რომ ხალხმა დაიჯეროს ჩვენი პარტიის და ზოგადად ამჟამად ჩვენი
ალალობა და აბსოლუტურად არავითარი ის აი ესე მიცხრე და ესე მინდა ეს თუ დაიჯერა და მენდე მომდენ და ხმა მომცეს მერე ვიფიქრებ სხვანაირად ჯერჯერობით ჩვეულებრივი გეგე სულხანიშვილი ვარ რომელიც დავდივარ სიტყვას იგოდე და ნახოთ მერე როგორც კი ვიგზნობ რომ ჩემი სიტყვას ფასი მიეცემა არ გავჩერდები არც ერთ პრობლემაზე თვალს არ დავხუჭავ ამას პირდები აი როგორ შეიძლება რომ ან რამე დავიფიცო აბა ის თუ მივდივარ ნუ რა რა მინდა ეხლა მინდა რომ რაღაცა ლამაზად ამ ქერდერო წავიდე თან რა კარგი აცილოსის ის კი არა რომ შემაგინონ ამას დიდი მნიშვნელობა ახლა შეიძლება ახალგაზრდა მაგ პრობლემა არცა ფიქრობენ და მეთო ყველა კარგად საცოლოს მაგრამ ახლა 76 წლის კაცი ვარ და ახლა ფიქრობ სუყველას უყარდი და ახლა 4 წლის გორისთვის სიტყვაზე მეთქვა ახლა ვაგინებინო ხასოვში აფერისო და რატო რა მასგან ხოსორიას წყარში გადაყვარო 65 რატო გიჟი ვარ არა ვარ გიჟი მინდა რომ უფრო კეთილი შეკეთდა დავკეთებს და კიდე რა მინდა ისე რომ აი ვერ უყურებ პარლამენტის ხტომას და რატო არა რასაკვირველია დებატები უნდა იყოს რასაკვირველია ოპოზიცია რა დებატები მაგრამ დებატებს არ გააჩნია შედედამიშვილო ფაც ამ თავრობა მოქმედ თავრობა აშენა შენობა რაღაც აშენდა ჩამოიგდა რაღაცა და მე კიდე ვარ ოპოზიცია და გახარებული ვარ რომ ჩამოიგდა და დაიხოც ახალ ეს ვერ ვიგებ. გასაგებია, თორე მე უნდა უთხარო, იცით რა, აი რა, რატო რაღაცა ვერ მოიქეცით, რაღაცა დასაჯე. მაგრამ აი რო გიხარია, ხო გემჩნევას აღეძეთ, რა გიხარია? ბატონო გეგე, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რომ ცნობილი იუმორისტია ჩემი სტუმარი, ჩვენ არ შეხვედრი ვართ ეთერში არასდროს და ძალიან დაძაბული ვითარება ახოლმე როგორც წესი ყველა არჩევნების წინ და ეს ნერვების ომი მიდის პოლიტიკურ პარტიებს თუ კანდიდატებს შორის და თქვენ შეგიხედავთ აი ამ პოლიტიკური პროცესებისთვის აი იუმორის თვალით და როგორ ჯობია შევხედოთ ეს დაძაბული ნერვებით თუ რაღაც იუმორის ტონში თქვენ როგორ აპირებთ რამზაობა და იუმორით აბსოლუტურად იუმორი იმიტომ იუმორი ჯერისეთი შენ თვითონ გაწყნარებს შენ თვითონ სვანაირი ხდები ხა იუმორის ისე რა არის ჩემო ძვირფასო ნატალია ეხლა კაცი რო გაიჩინებს ეს იმას არ ნიშნავს რომ იმას იუმორიზმობა იმან გაიჩინა იუმორი ცოტა სხვა რა აი ანეკდოტი კი არა აი ანეკდოტიც მინდა რამე პოლიტიკური ბოლო ფინალისკენ თუ გიხופრი პოლიტიკური დია გეტყვით ერთმა ჩვენ ბავშვობის მეგობარმა უთქვია რა მომიტანეს ამბავი რომ შენი მაგაციო გეგე სულხანიშვილიო დეპუტატობის აპირებს ენ სერვისო და რა უთქე ეს კაცო აი რო არ აქვს ხაი ეს არ გამო თელეველი ვარ და მაგშობელ ძახს კაცო მეგონა რომ საليფეხი სამარეში გონდა მაგას პარლამენტში გონდა საليფე ამაზე ამაზე ვიგავი და ძალიან მომეწონა რა ძალიან კარგი. ალბათ უკეთესი იქნება რომ შვიდ ვითარებაში ჩატარდეს არჩევნები და ისეთი არჩევნები გქონდეს ერთხელ მაინც ქვეყანაში როდესაც დამარცხებული გამარჯვებული მიულოცავს და ამ არჩევნების ობიექტურობაში არავის ეჭვი არ შეეპარება. აი რასაკვირველია აი როგორ ცივილიზებულად შეიძლება. აი როგორ მიდარო ხომ აი ხო არის მემნებია რომ ისია დამკვირებელი ჭირდება შენი ახლობელი ეგ ჩემთვის ხო არისო ეს თემა ჩემთვის არის. ეხლა ფიქრო რატო უნდა მომაწყოს ვიღაცამ რატო უნდა გააკეთოს აი ხო რა ვიღაცა იწვის ესეთი ნიამიტი არა იცი რა ვერ ხედავ რა თუ ჩემი ხმარი მომენსი და ჩემი ადა რატო არ ვიცი თუმე დაკვირვება აი ესეთი საძიძღარი ის არის თემა რო აი ესე თუ გე უნდა იყო რო შენი რა შენი ხმა ვიღაცა მას აი მე არ ამჯერა არც მე და დავიჯერო აი იმიტომ რომ არ ამჯერა რო ესე არ უნდა დაკნინდეს ადამიანი მე ესე ფიქრობ კარგი ბატონო გეგე და ბოლოს გაქვს 2 წუთი იმისთვის რომ მიმარჩოთ ჩვენ ტელემაყურებელს თქვენ უშუალო ამომრჩევას და უთხრათ რატომ უნდა დაგიჭიროთ ხარი სწორედ თქვენ გეგე სულხანიშვილს პოლიტიკური პარტიიდან ქართული ფესვები და არა სხვა თქვენ რომელიმე ოპონენტს აი პირდაპირ კამერაში 2 წუთის განმავლობაში შეგიძლიათ მიმართოთ მაყურებლებს აბა რა გითხრათ თქვენი სი თქვენი საქმისა მე რაც თქვი რაც ვილაპარაკე ალალე ვიყავი და მართალი ვიყავი და ამას გავაკეთებ აი სანამ სული მიდგა და დანაჩენი ჩემო მეგობრებო ჩემო ახლობლებო ჩემო უცნობებო ჩემო ნაცნობებო ჩემო კახელებო ჩემო საქართველოს მოქალაქებო ყველა ის ხალხო რა ვიცი მე
თუ მე დამიდგებით ხარში არ ინანებთ, იმიტომ რომ მე ის კაცი არა ვარ რაღაც არ სიტყვა თქვი უნდა გავაკეთო. არ თქმული სიტყვის ვარ, ბატონ პატრონი და თქმულის მონამორჩი. მე რო თქვი, მე რო ვიწვი ამ სიკეთეს გავაკეთებ. გავაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გეგე. ჩვენი სტუმარი იყო ქართული ფესვების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახეთის ერთ-ერთ ოლქში, კერძოდ თელავი, ახმედა ლაგოდეხი, ყვარელი, მეგისურებ წარმატებებს. მადლობა. გემშვიდობებით, გემშვიდობებით თქვენ ძირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს, ჩვენ გავნაგრძობთ თქვენთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების გაცნობას, მოიწვევთ კვალიფიციური პოლიტიკური პარტიების სუბიექტების წარმომადგენლებს და აგრეთვე იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებიც უშუალო ჩართული არიან საარჩევნო პროცესში. მე გემშვიდობებით სწორედ პარასკევამდე. ნახვამდის.